Nasılsınız? Allah Allah. Murat müzat gaz kapatili. Tiya. Dre isa tisra gaz baramize. Ara gideriz bir sormi geri sağlı. Şesavali zepira çinası tıkıl. Dabzalı. Dere aksız akıl masalat şemdeki gamo kutkal. Didi kartveli bu gostani. David Guramishvili. Dayı bada ataşvida skutsev. Da gardayı sola ataşvida sotkutsa tormetsev. Mirgorodşi. Dremde matiyenim şemugünaka poetit dağılorbiti portreti. David Guramishvili şemokmedeva mraval perovaniya. Mis kalam sekutnis, istoriuli poema kartlis çiri, da didaktikuri khasiyatis leksi stavda mostavleta. Es leksi poet sagan gebodan ishtulebisatis da uteria, sakheldot, khrmata anu mostavleta da sarikeblat, rats leksis datqebidan yashkaravdeba. Istmine stavlis mzebnero, mohtev David Guramishvili. Rom არსებობს ნებაყოფლობითი საზოგადოება წითელი ჯვარი. Სიტყვა ნებაყოფლობითი კი ნიშნავს სურვილის სამებრი. ესე იგი ვის არსურს გახდება ამ საზოგადოების წევრი, ვისაც არსურს არ გახდება. ვისაც არსურს არ გახდება, ვისაც სურს გახდება. გასაგებია რა ყოფილა ნებაყოფლობითი საზოგადოება წითელი ჯვარი. გასაგებია. აბა გაიმეორეთ.
ვისა სულს გაქცევა, ვისა სარკულს აღაქცევა. აბა კიდევ ერთხელ გაიმეორეთ. ვისა სულს გაქცევა, ვისა სარკულს აღაქცევა. მაგრამ ხვალ ვინც არ გაქცევა ამ საზოგადოების წევრი არ დავინახოს სკოლაში. თქვენი ჩემთან. თქვენ განაგდეთ ალბათონო თამარ. სწავლა მოსწავლეთა. ისმინე სწავლის მძებნელო მოხსებ დავითის უცნებასა. ჯერმწარე. მაპატიეთ ხალბატონო თამარ, ნახე ვარცხს დაგაქმოთ. ოლიმპიადა კარგია, მომგარი და ამ დროს სარაგიშვილი, გამრეკელი და კუნსიაშვილი სისტემატურად მისცემენ სიმღერის გაკვეთილებს. აპია თუ არა? ნუ მასენებიო, ყოველ დასვენებაზე ვღერი ვარ, ბრავალ ჯამი. ვღერი ვარ. ვღერი ვარ, მასენებიო, ვღერი ვარ. არ დაუჯეროთ ხალხო, ბატონო თამარ, არ დაუჯეროთ. ახლა მე დაგიწყიტეთ რომ არცერ სიმღერას სწორად არ მღერიან. ოლიმპიადის პროგრამა ის ის? ის ის მა. დაიფალიფინეთ რომ გვერდის კლასში მესადინეობაა და თუ შეიძლება ცოტა ხნარა. იქ უკვე ჩავატარე ხალხო, ბატონო თამარ. მორბის, მორბის, მორბის. სამი ოქი. ჯუჯუგი ჯამალობა მორდი სარაგი სამი ოთხი მორდი სარაგი არაგი გერმწარე ჯამა კლავ კბილი თუ ეს შემოვნე კლასია 42 მოსწავლეს სახეზია მხოლოდ 2. დასწრება არ გაქვს. სადარია თქვენი ამხანაგი? სამი ჯათის მოთადანად არიან. ოთხი მაკულატურის შესაძლებლად და ხუთი საესტრადო ანსამბლის რეპეტიციაზე იმყოფებიან. სამი მოსწავლე პიონერთან ხელმძღვანელმა გაიყვანა. შეკუსრეშია დაყოლებული და ოლიმპიადისათვის ემზადება. თქვენ არაფერ სტრესი არ ხართ? მე მათემატიკის სტრესი ვარ, სტრესი ვარ. მე ფიზიკის სტრესი მაქვს. ესე იგი დარჩენილი ხართ ორი უნიჭო. არა ბატონო, ესენი ხუთოსნები არიან. თალბატონო თამარ, ვის რაში შირდება ამათი ხუთები? ჩვენ გვჭირდება მოსწავლეები, რომლებიც სკოლას ასახელებენ და სახელს გაუთქვამენ. მავე მშობლებს მოიყვან. თქვენ განაგრძობთ, თალბატონო თამარ, განაგრძობთ. თავსინანულის ჯობია, ბოლო ჟამს დანანებასა. როგორ ასწავლოს საგანი? თუ კი არ მისცემთ ნებასა, ყველას მოგეხსენებათ რომ